საათნახევარს გაგრძელდა შეხვედრა ბათუმის შერატონში სტეფან ფულესა და არასაპარლამენტო ოპოზიციას შორის. შეხვედრა დახურულ კარსმიღმა მიმდინარეობდა. შეხვედრიდან გამოსულმა პოლიტიკური პარტიების ლიდერებმა ჟურნალისტებთან შეფასებები გააკეთეს. ტოტალურად პრინციპში განვიხილეთ აი საახსრულებო ფურცელი, რომელიც მოვიდა კოალიცია ქართული ოცნების წევრი პარტიების მისამართით, იმიტომ რომ რეალურად არის რისკი, რომ ზუსტად 7 დღის ვადაში შესაძლებელია პარტიების ანგარიშები დაყადახდეს, ხონება დაყადახდეს და ხელისუფლება ამითი პრინციპში აი ღია ბრძოლას აცხადებს ქართული ოცნების წინააღმდეგ, რაც აბსოლუტურად არათანაბარ პირობებს ქმნის წინასაარჩევნოდ. ჩვენ ეს დოკუმენტით წარმოდგინეთ და რა თქმა უნდა ის აბსოლუტურად გაუმართლებელი ჯარიმები, რომელიც უშუალოდ პირადად ბატონ ბიძინა ივანიშვილს დაეკისრა. მე აუხსენი, რომ საქართველოს სამწუხაროდ არჩევნების ხელისუფლების შესვლის პრაქტიკა არ არსებობს, ეს მისთვის სიახლე იყო და მართლაც რო დაფიქრდა, ეს მისთვის ძალიან ასე ვთქვათ შემაშფოთებელი აღმოჩნდა, რომ საქართველოს 60 წლის განმავლობაში არ აქვს გამოცდილება არჩევნების გზით ხელისუფლების შესვლისა, არჩევნების გზით პოლიტიკური ვითარების შესვლისა.